Премьер-министри Мамука Бахтадзе დღეს გადადგომის შესახებ გააკეთებს განცხადებას. Არსებული ინფორმაციით Мамука Бахтадзе მთავრობის მეთაურის პოსტის დატოვების მიზეზებზე 15 საათზე ისაუბრებს. Ამის შემდეგ კი თოქშოუების წამყვანებთან გეგმავს შეხვედრას. Გავრცელებული ცნობით, პრემიერის პოსტზე Мамука Бахтадзეს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია შეცვლის, შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე კი ირაკლი ღარიბაშვილი დაბრუნდება. Премьер-министрის გადადგომის შემთხვევაში მთავრობა ახალი პრემიერ-მინისტრის დანიშნვამდე მოვალეობის შესრულებას განაგრძობს. Საქართველოს ახალი კონსტიტუციით პარლამენტმა მთავრობის ახალ შემადგენლობას ნდობა პრემიერ-მინისტრის გადადგომიდან ან უფლებამოსილების სხვაგვარად შეწყვეტიდან ორი კვირის ვადაში უნდა გამოუცხადოს.